იყალებ თუ არა უკანის ყას სასმელად და დაუეჭები ხარ თუ არა მის ხარისხს. სამხრეთის კარიბჭემ ახალციხეში ადგილობრივები გამოკითხა. ა უკანის ყას ვიყენებ რა თქმა უნდა, მაგრამ მის ვარგისანებას დარწმუნებული არ ვარ, იმიტომ რომ არც ლაბორატორიული შემოწმება გაკეთებული ამაზე და არც არავის არ გაუსინჯია. და ხანდახან ყოფილა შემთხვევები, რომ რაღაცა ისინი გამოყოლია ნაგვის სახით პატარა. და ბავშვებისთვის ყოველ შემთხვევაში ვყიდულობ მეწყალს. 4 პატარა ყასახში და ბევრჯერ მცელი ატკივებია და ბევრჯერ დაგონია წყლის ბრალი ეთქვა. თუკი ის არ დაიფილტრა, ან არ გასუფთავა და ისე არ მიიღო ადამიანმა, ხო? ის ნამდვილად სახიფათო არის. კი, რა ვიცი, მოყოფილები ვართ ჩვენი წყლით. არა, არ ვიყენებ. რატომ? იმიტომ რომ სასმელად ვარგისიანი არ არის. ბევრი აღმოჩენილია სულ ბაქტერიები, ბაცილები და რა ვიცი, ერთი შეხედვითაც ჩანს რომ არ არის ვარგისი. ძალიან კარგი წყალი გვაგენო თვალი. არ შეიძლება რომ თქვა წყვილი რა არო იყვიან. სა ვარგისიანიც არის. აი წყალია რომ ხრა ისე ცუდი არა, არის დრო რო ცუდი მოდის. ეხლა არის ძალიან კაი. სასმელად იშვიათად, როცა სუფთა არის, თორე ისე ყიდით წყალს. სოკი ონტაინ დასავწყას არა რა დროს არ გადამიმოწმებია რომ ვარგისიანია თუ არა.